გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტის გუნდი იტალიაში გამართულ საერთაშორისო ფესტივალში მიიღებს მონაწილეობას. გუნდის წევრები საქართველოდან უკვე გაემგზავრნენ. აღსანიშნავია, რომ ფესტივალი 19 სექტემბერს გაიხსნება და სამი დღის განმავლობაში გაგრძელდება. გალობის უნივერსიტეტის გუნდის წევრები ღონისძიებაზე სოლო კონცერტით წარდგებიან. ისინი საგელობლებსა და ქართულ ხალხურ სიმღერებს შეასრულებენ. გარდა ამისა, გალობის უნივერსიტეტის წარმომადგენლები ქართული ხალხური სიმღერისა და ცეკვის მასტერკლასებს ჩაატარებენ. შეგახსენებთ, რომ საერთაშორისო ფესტივალი იტალიის პატარა სოფელ სან პაოლო ალბანეზეში ყოველწლიურად იმართება. გალობის უნივერსიტეტის გუნდის ფესტივალზე მონაწილეობის მხარდამჭერია საქველმოქმედო ფონდი ქართული გალობა. ვამზადებთ ნომრებს, რომ მივიღოთ მონაწილეობა ფესტივალში და იტალიელებს ვაჩვენოთ თუ რა საგანძური და დიდებული სიმღერები და გალობები გვაქვს ქართველებს. ვორქშოპებიც გვექნება, სადაც მათ გავუზიარებთ ჩვენს საფერხულო ცეკვებს და სიმღერებს ვასწავლით. შესრულდება თითქმის ყველა კუთხის ფოლკლორული ნიმუში, ასევე საეკლესიო საგალობლებს შევასრულებთ, გელათის სკოლის და აღმოსავლეთ სკოლის საგალობლებს და შესრულდება ქალაქური ფოლკლორული სიმღერების პოპურიც.